ჩემის ვარდები. Я по кличке პრინც ნე ხულიგან. მოგესალმებით, კი. დღეს როგორც მოგახსენეთ, უკვე მივდივართ ექსკურსიაზე კახეთში და ახლა რის თქმაც შემიძლია მხოლოდ ის არის, რომ მაგრად მეძინება და ალბათ ცილვის გარდა არაფერს არ ვაპირებ. რას იტყვით ექსკურსიასთან დაკავშირებით? ყველაზე რა მოგწონთ? დილა დაიწყო, ძალიან სასიამოვნოდ. ყველაზე სასიამოვნო რა არის აი ამ დღეში თქვენ? ერთად რომ ვართ ყველა. მოგწონთ ეს მშვენიერი ადგილი? ძალიან. ყველაზე მეტად რა მოგწონთ ახლა აი ამ დროს, ამ მომენტში? ბუნება არის ძალიან მშვენიერი, ლამაზი. ძალიან ლამაზი საქართველო გვაქვს. ცუდია რომ ბევრი ამას ვერ ამცნობს, რადგან დღესდღეობით ძალიან ბევრი ადამიანი ძალიან ტელეფონს არის დამოკიდებული. დიახ და მინდა რომ ხალხმა დაინახოს აი ეს ჩვენი საქართველოს სილამაზე. კარგი, ძალიან დიდი მადლობა ამ მომწვრივი პასუხებისთვის. ჩემი აზრით დღეს ვინ გადაიღებს ყველაზე მეტ ფოტოს? მარიამ ნარიმანიძე. შენი აზრით ვინ შეჭამს ყველაზე მეტს? ბექა. ვინ დაიღლება დღეს ყველაზე ადრე? მარიამ ჟღენტი. ვინ დაიკარგებოდა გზაში რომ მარტო დაგვეტოვებინა? აპუკაშვილი გიორგი. დღეს ვის დაეძინება შენი აზრით ვის ეძინება ყველაზე მეტს? მარიამ ჟღენტს, აუცილებლად. ვინ იქნებოდა საუკეთესო გიდი? ალბათ მარიამ მოდიშელიძე. მე? კაი. ვინ იმღერებს ყველაზე ხმამაღლა? ლუკა ხოზორაშვილი. ვინ იქნება ამ ექსკურსიაზე ყველაზე ხალისის მომტანი? შენ. ბექა აუცილებლად ბექა. შენ. ბექა აუცილებლად ბექა. ხოზორა ის დათოშვილი. მეორე გაჩერება, ახლა ვიმყოფებით ალავერდის ტაძართან, შევალთ შიგნით, დავათვალიერებთ და გადმოგცემთ თუ რა განცდები დაგვრჩება. ჩვენ ვიყავით ალავერდში და ეხლა ვართ წინანდალში. ხედავთ, ძალიან ლამაზი გარემოა. ხედავთ ჩვენს მშობლებს და ბავშვებს ჩვენს კლასში და მოდი გამოვკითხოთ რამდენიმე ადამიანი. თეა, როგორ მოგწონს ეს ადგილი, შთაბეჭდილებები გვითხარი? შთოვანებული ვარ ადგილითაც, თქვენითაც. ვაიმე, მადლობა დიდი. ეხლა ჩვენ ჩამოვედით გრემიდან, ვართ ძალიან <clears throat> დაღლილები, მაგრამ ამავდროულად კმაყოფილები იმით თუ რაც ვნახეთ. ახლა მივდივართ ნეკრესში და ალბათ სასადილოდაც იქ გავჩერდებით. ახლა ჩვენ ჩამოვდივართ ნეკრესის ტაძრიდან. მართალია ძალიან დავიღალეთ, თუმცა ეს დაღლა ამად ღირდა. ახლა ჩვენ გადავინაცვლებთ სასადილოდ და შემდეგ გავერთობთ. ხარ.